მოგესალმებით კოფის სკვატ, ჩემი სახელია რედერგი, aka Lilology და ამ დაუედითებელ ვიდეოში წარმოგიდგენთ Fortnite-ის ძალიან საინტერესო tricks, რაც ასე ვთქვათ, ჩემ თავში მეც ვიცოდი რომ არსებობდა, მაგრამ არასოდეს არ გამომიშტია და ვერ ხვდებოდი თუ რა ძლიერი იყო. ეს ხმა როგორც მიხვდით უკვე ჩატერილი არის gameplay-ის შემდეგ და ძალიან მინდა რომ ყველაფერი აგიხსნათ თუ რა ვიპოვე რა. Gavige randena zlieri iqo da ras ar viqenebdi, rasats ekhlave gachvent, rasats iqenebem pro streamerebi, magam aravin ar laparakobs imaze tu randena zlieria es triki, da randena karg motamashe cheileba gaktsios normalurisgan gasqovebit. Mashase rogorc khedavt ekh am momentshi me ubrolot tsin avashenebs chveulebri sapekhurebs, rasats qvela aketebs khome tsesit, rodesats vinme simakhleze pushout, da mishendeg momentshi gachvent amis uketes variants. Magram realurat tu kibaindebi, anu klaviatura uketesat ar giqeni es rogorc unda geqenos. F1-ით და F3-ით არის შეუძლებელი, იმიტომ რომ როდესაც Shift საწვევი და F3-ს აშვენ, F3-ს საწვევი, უნდა აუშვა Shift-ს, რომ F1-ს დააწვე. და ნახავთ ახლა მე როგორ ვაკეთებ ამას, თუ გაგიჩნდება ტექსტში კითხვა. ხო ხედავთ, ჯერ ვაშენებ F3-ს, მე ვაშენებ F1-ს, F3-ს, F1-ს და პლუს Shift-ს არ უშვებ, თან გავუბივარ სპრინტით. რასაც უმეტეს შემთხვევაში ძალიან მაგარი მოთამაშები აკეთებენ ან კარგი მოთამაშები და არ მინახავს საქართველოსი ბევრი ვინმე შებოდეს. გამოდი იქიდან რომ მე მინდა ვიყო საქართველოსი ერთ-ერთი საუკეთესო თუ საუკეთესო არა რა თქმა უნდა შევესწები მე ყველანაირად. მინდა რომ ყოველ შემთხვევაში გითხრათ მაინც და ძალიან მინდა რომ ხალხი დაიხვეწოს ამ თამაშში, მინდა რომ უფრო მეტი პროფესიონალიზმი და მეტი გამოცდილება იყოს Fortnite-ში, როდესაც ქართულ community-ს ეხება საქმე, მინდა რომ გაითვალისწინოთ. ახლა შემოგთავაზებთ დემონსტრაციას, რამდენად ძლიერი შეიძლება იყოს ეს. პირველი ვესური მარცხენა კედას ანუ ორ მაქს, რომელიც არის keybindებით გაკეთებული. როგორც ხედავთ, ეს როლი სამი რაკეტა ბაზუკის და ძირი ჯერ კიდევ არ არის დაنگრეული. ბოლოს გადავწყვეტე მეც როლი გვერდან მაგრამ მერმე გავანძლეთ ყვები ან ხონდა და ამის შემდეგ გამოვიყენე USP და დავანგრიე, მაგრამ მაინც რთული არის, რომ გაარტყა რა პატარათი ჩანს ყველაზე ბოლო ნაწილი. ხო ხედავთ როგორ ფრთხილათვის, იმიტომ რომ USP როგორც ვთქვით, ფანტავს. ნახეთ, ერთი აბოინმაც კი არ მეყო, ელემენტარულად ამემტრია, ანუ მერე დავანგრიე ზედა ნაწილი, და რა თქმა უნდა ჩამოინგრა. და ბოლოს როგორც იქნება დაინგრა, იმიტომ რომ ზედა ნაწილი ჩამოანგრია, მაგრამ ერთი აბოინმაც კი არ მეყო თითქმის, მე დემონსტრაცია მეორეზე და ზუსტად ერთ აბოინმაში უპრობლემოდ დავანგრიე მარჯვენა მხარე. როგორც ხედავთ, რამდენად ძლიერი შეიძლება იყოს უკვე შეგიძლიათ მიხვდეთ თქვენ თვითონ. თუ გაინტერესებთ სეტინგსები, როგორ დავაყენე და რანაირად, ეს ყველაფერი გამოჩნდება თქვენს ეკრანებზე. ძალიან გამიხარდება თუ გამოიყენეთ ამ ტექნიკას, იმიტომ რომ მინდა საქართველოს იყოს Fortnite-ის მეტი პროფესიონალიზმი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო იპოვეთ გამოსადეგად, გთხოვთ რომ წყვიტოთ ლაიქს, ასევე თუ გწერათ ხალხს შეიძლება წყვიტოთ შენ subscribe-ი და თუ მოგწონთ ესეთი სახის კონტენტი და Fortnite-ის კონტენტი, გაზიაროთ ეს ვიდეო თქვენი პერსონალური Facebook-ის გვერდზე. მოკლედ დიდი მადლობა კოფის სკვატ ყურადღებისთვის. გახსოვდეთ რომ მეინზეც ცხოვრება ძალიან რთულია და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.